გასალმები თქვენ მეგობრებო, მე ვარ Crazy Matt, დღეს შემოგთავაზებთ პატარა ვიდეოს Reviewart სოფელში, ჩვენი მანქანის რა თქმა უნდა. Ну დავაშვებით, ბევრს აღარ ვილაპარაკებ, რაღაცებს ვაპირებთ. იქაც რო ჩავალთ, რაღაცები მოხდება აუცილებლად და წავედით რა. არალჩი, ვინც არის ჩემი სოფელი არალი, ასე რომ ჩავალთ, იქ რაღაცები მოიხოდება, გზაში რაღაცები მოიხოდება და ჩემე ვედით ხაშურში. ხაშურში ვართ, ხაშურში ჩამედით აი ახლა ხაშურში და ხო და ხაშურში ხო ვართ და მინდა ნაზუქი. ნაზუქი კი არა, ჭაღლი. არა ლევანი ჭაღლი. მე მაქვს ფული. მე მაქვს ფული. ახლა მივდივართ მაღაზიაში. და ვიყიდეთ ნაზუქი. ნაზუქები მაღაზიაში არ არის. ნაზუქები. ახლა დაიტრიონ, მე არ მინდა. ჩვენ პაპეროზი უნდა გავუკიდოთ. ხო და მოვწიე პაპეროზი. კაროჩე, ხაშურში გავწერდით. აგზე. რა გავჭერდით? არ გეთქვით რა. აგზე გოგომ რო გეიარა? მე უნდა გეთქვით. ხაშურიკაც. არა, ის თალები აქვს. ეს არაფერი არ მიჭამია და მიჭამია. აი, მაგრამ ავა დავიდე. ავა დავამალეინეს. ჩვენ ნაკინი შეჭამე. ნაკინი შეჭამე და ეგ ნაკინი და შეჭამე უნდა გაკეთებული ყავაში. ყავა გაკეთებული იყო და ნაკინი რო არ უქენი და ნაკინი რო შეჭამე ყავა აღარ დავლიე რა. ე, არის ის. რაღაც შეგვიძლია. რაღაც მოწლებია. თბილისის მარშრუტა. ზებრაზე გადავდივართ. ძაღლი. დაიხარე. მადლობა. და შენ ვინც ყავს მას? მე მოკთა ხო არა ფული. მე ვაგზალზე. ჰამ. ლილოს ტრასაზე. მარიამ შენ წიგა. დავდგები. მარიამ. და რა? იზო იზო. დიდი საი არჩიე. წადით და სექსუალურ ჩაკაპჩი. ჩაკაპჩი. რაგემრიალია. და უნდა ვიყიდოთ? ნაზუქიო. ვოთ ნაზუქი. დაფული? შენ გინდა ნაცირი შუა ხორჩაგობდო. იმას. რას უშვები ბიჭო? ჰა? გასაღები არ იყო ახლა დაასრულებული. ბანგო ბიჭო. აა, წვერი ვეფხანება. აი, გვარგვიდა. არა. აკიარგი. აკიარგი. აკარაფულები არის და უბრალოდ მაგი. ნაზუქი და ცოტა ბევრი. აი ეს ჩვენ. ვინც ეს ფული? აუ რა ტკბილი სუნი აქვს. მე რა კარგი სუნი აქვს. ნაზუქა. ძალიან გემრი აქვს. მადლობა. მოგესალმებით, ახლა ჩვენ ვიმყოფებით ხაშურში, მე და ბატონი მათე. Crazy Matt-ე. იო. ხო და ახლა ჩვენ ვართ რესპონდენტებთან, ჩვენ რესპონდენტები არიან ხაშურის ბუღები. და მოდით გავესაუბროთ. დედის შობილა ბუღები. ხო, და არ უნდა შევაწუხოთ, ისე უნდა გავესაუბროთ. უკაცრავად შევაწუხოთ, შეიძლება ინტერვიუ სარიცხლება ჯერჯერობით. უკაცრავად. დიდი მე და. მოდიხარ. ეგრე უცხო შეჩერ. არა, დაია, დაია. აი ეგრეა საკაი. დიდი გადაი. Yo, shit. ჩართული რა. ესე მიყავებით ხაშურში. ესენი გადაობენ. ემშია მაგარი და რაღაცა სულოდები შეჭამო. ხაშურამდე მოიწევს და ხაშურამდე კი არა ახალდევამდე. ახალდევაში ისრულობს ლევანი. არა ეს ისიც ისრულები. წვადი, წვადი.
წვადი გვინდა რა, უფრო ჩავარდა ახალ დაბაში. უნდა ჩავიდე ჯერ ახალ ციხეში. და მე რე ახალ ციხიდან კაროჩე. ვიღებ, ვიღებ. რაღაც თქვენ ჩანხართ. იქნებ დამაცადო. მიდეკ ბიჭოსა და გვერდზე და გამოჩნა ისინიც. ხო, ახალ ციხეში უნდა ჩავიდეთ ჯერ. მანამდე ახალ დაბა უნდა გავიარეთ. ან გადავიღებ რაღაცებს უკი შკავს და რო ჩავალთ მე ახალ ციხეში მე იქიდან არის 20 კილომეტრი და ჩავალთ არავში რა. ასე რომ ნახოთ რა იქნება. ჩავედი სოფელში, მაგრამ უცმად გადავწყვიტეთ, რომ წამოსულიყავით აბასტომაში. და იქ ვართ რა, ჩამოვედით. ზმაკაცი უნდა ვნახოთ, აქ მუშაობს რა. ეხლა მივართ. აი იქ. და ვნახოთ რა, საკალმახეზე ვართ, ასე ეძახიან. და მივიდეთ, ძალიან ძალიან მაგარი ადგილია, მეგობრებო. სუფთა ჰაერია და გარშემო არის ტყე სულ რა. ვაფშე სულ. და მაგრასორებს რა. მივიდეთ ნახოთ რა სიტუაცია. და ჯერ წინ გვაქვს რა. ორი დღე აქვს ქნევით და ძალიან ძალიან მაგრა გავერთობით, დარწმუნებული ვარ. ცუგა. ვაიმე, ო არ გადავ, რამხელა ხარ? ბაჩე, გადი. გადი ბიჭო. რამხელა? მივიდეთ ნახოთ, ნახოთ, ნახოთ ჩვენი გურდულინიო, ჩვენი ძმაკაცი. შეგნია დალიო. მართლა. ავიდეთ. ნუ ეს არის ჩვენი ძმა და ჩვენი მეგობარი. ვინც არის ნობს? ოპა, ვინც არის ნობს? ვინც არის ნობს, გაიცნობს. YouTube. YouTube ხო გაკ? YouTube ამან დააგაწერია. არ ვიტყვი. ამან დავაწევინა ხუთაშორის YouTube. ამის დამსახურება არო დღეს 40000 გამომწერი მოყავს. არო იცოდეთ და? ხო, პასტი 40000. შენ რა შეხედე, სადაც 3-4 კაციას? ბატონო, ფოტო მინდა. და გინდა? ფოტო. ვიდეოს მიდოთ, არა. თქვი, გამი. იყვარხარ? ბატონო? მოგოვა ხო? ედა, რა პასუხი? ყველა.
Пакетарик иде, рагац рагацები. Опа, опа. Чаужде, ара? Опа. Ай, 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 ай. А кауйдоти, просто ეხა соли იქნება, ра? Магаритба. Хода. Ак მე არ ჩავშდები, ეხა იასმინია, იმიტომ რომ რო ჩავარდე. კამერას ნამისოლდება, კამერას გამიბჭდება, რაც გადავიღე, ეგეც წამეშლება, ასე რომ მოდი ჩახტი არ გინდა? ჩახტი არ გინდა? არა. რატო? არ მინდა. ჩახტი? არ მინდა. ნახე რა სუფთა. ნახე ყველა თევზები ჩანს. ხო, თევზები არა, ხლიკები. ნახე რა ლამაზია. კაროჩი მოვედი სახში, ეხლა ვარ ძალიან დაღლილი. არის რომელი საათი? ზუსტად არის 2:04 წუთი. ასე რომ დღეს მთელი ენერგია დავხარჯე მართლა, აი რავი, რაც რამე იყო, ყველაფერი გავაკეთეთ. ეხლა ვაპირებ დაძინებას, იმიტომ რომ ძალიან დაღლილი ვარ. ხვალე ვაპირებ შემდეგი ნაწილის გადაღებას. დღესათვის სულ ეს იქნება. წავალ ეხლა დავიძინებ, თორე აღარაფრის თავი აღარა მაქვს. აუცილებლად დაიდება შემდეგი ნაწილიც. აღარ დაგისპოილერებ თუ ხვალე რა მოხდება და ხვალე რას გადავიღებ. ასე რომ თუ არ გაქვთ არხი გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ და ლაიქეთ დღევანდელი ვიდეო და დაკავშირდებით დღეს. აბა ჰეიდრა, აბა ჰოდა. მოვალ შეხვედრამდე.